დაუშვებელია რელიგიის თავისუფლების შეზღუდვა და მით უმეტეს დაუშვებელია, როცა ეს ეხება საკუთრებას, ამ შემთხვევაში აქ ლაპარაკია კერძო პირის საკუთრებაზე, სახლზე, სახლში ნებისმიერ ადამიანს შეუძლია შეიკრიბოს, ილოცოს, დაარქვას ამ სახლს მეჩეთი, ეკლესია, სინაგოგა, ეს არის ადამიანის ინდივიდუალური გადაწყვეტილების სფერო, ეს არის ინდივიდუალური საკითხი, რაშიც არავითარ შემთხვევაში სახელმწიფო არ უნდა ჩაერიოს. სახელმწიფოს ფუნქცია დაიცვას ადამიანის და ადამიანთა ჯგუფის რელიგიის თავისუფლება, ამ შემთხვევაში კოლექტიური უფლებაა რელიგიის თავისუფლება, მომხდურებისგან იმათგან, ვისაც ვთქვათ, არ მოსწონს ესა თუ ის რელიგიური ხასიათის შეკრება, ადამიანების ლოცვა, მსვლელობა და ასე შემდეგ, ან რაღაცა საგანმანათლებლო ცენტრის შექმნა სახლში. არანაირი ასე ვთქვათ, რეგულაცია ამ თვალსაზრისით რელიგიური ნაგებობის ან ჩვეულებრივი ნაგებობის რელიგიურ ნაგებობად გადაკეთებასთან დაკავშირებით არ არსებობს.